ერთწლიანი დაკვირვების შემდეგ დემოკრატის კლუბის ინსტიტუტმა დაასკვნა, რომ ультрамემარჯვენე ჯგუფების წარმომადგენლები, როგორებიცაა კონსერვატიული მოძრაობა ALT-INFO და ბიზნესმენ ლევან ვასაძის დაჯგუფებები, ხელისუფლებისგან წახალისებულია. ახალი კვლევის შედეგების პრეზენტაციაზე ორგანიზაციის წარმომადგენლებმა თქვეს, რომ ხელისუფლებას მინიმუმ არ აქვს ნება ქვეყანაში აღკვეთოს ექსტრემისტულ კონსერვატიული ჯგუფების სხვადასხვა ძალადობრივი ქმედებები. ორგანიზაცია საუბრობს პოლიციის უმოქმედობაზე, სასამართლო მართლმსაჯულების არასათანადო სასჯელებზე, ხუთივლის მომხდარი ძალადობისას დაკავებული პირების მიმართ. ხაზგასმულია, რომ მედიის წარმომადგენლებზე განხორციელებული ძალადობის ორგანიზატორების მიმართ დღემდე არ დამდგარა სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა, მაშინ როცა პროკურატურას და სასამართლოს საკმარისი ფაქტები ჰქონდა. მათი ბედმით ბუნდოვანია ამ ჯგუფების დაფინანსების საკითხიც. კვლევის მიგნებებში გამოიკვეთა კონსერვატიული მოძრაობა ALT-INFO-სთვის ქართული ოცნების წარმომადგენლების მიერ ფულადი თუ მატერიალური შეწირულობები და დაფინანსების პირდაპირი ფაქტები. მონიტორინგის შედეგად ძალიან ბევრი მტკიცებულება წარმოვადგინეთ, რომელიც აჩვენებს, რომ ხელისუფლების დამოკიდებულება ამ ჯგუფის მიმართ არის ლოიალური. უფრო მეტიც, ხელისუფლების და კონსერვატიული მოძრაობის ALT-INFO-ს ლიდერების წარმომადგენლების გზავნილები არის ძალიან ხშირად ერთი და იგივე. ცალკეულ შემთხვევებში რეგიონული ოფისები განთავსებული არის ქართული ოცნების ადგილობრივი ლიდერების ოჯახების ფართებში. 2021 წლის 5 ივლისის ძალადობის ორგანიზატორები არიან კონსერვატიული მოძრაობის ლიდერები სხვებთან ერთად და ორგანიზატორების პასუხისმგებლობის საკითხი ამ დღემდე არ დამდგარა. პროკურატურას სისხლის სამართლის გამოძიება დაწყებული აქვს, მაგრამ არ აქვს დაწყებული დევნა კონკრეტული პირების წინააღმდეგ. ხელისუფლებამ შეუქმნა ამ ჯგუფებს ნოყიერი ნიადაგი განვითარებისთვის, გაძლიერებისთვის. ეს ერთგვარი ინსტრუმენტია ხელისუფლების ხელში იმისთვის, რომ გაუსწორდეს იგივე ლიბერალურ ჯგუფებს, სამოქალაქო საზოგადოებას, მედიას, ამ ჯგუფების და ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირების განცხადებები. ნათი ნარატივი პრაქტიკულად იდენტურია და ეს კიდევ უფრო მეტად წარმოჩინდა ამ ბოლო ერთ წლის განმავლობაში. კვლევის პრეზენტაციას საქართველოში ნიდერლანდების სამეფოს ელჩი დაესწრო. მარია კრისტინა ვან კოლდამი შეშფოთებულია 2021 წლის 5 ივლისის მომხდარი ძალადობრივი ფაქტების გამო არასათანადო მართლმსაჯულების განხორციელებით და იმედს გამოთქვამს, რომ მომავალში ასეთი შესაძლო ფაქტების დროული აღკვეთა მოხდება. ჩვენი შეშფოთების მთავარი საგანია 2021 წლის 5 ივლისის თბილისი პრაიდის მიერ გამართული აქციის დროს მომხდარი ძალადობის ფაქტები, რაც აქტივისტებს და მედიის წარმომადგენლებს შეეხოთ. გამოძიება დაიწყო და ძალადობრივი ჯგუფის წევრების ნაწილი დააკავეს. თუმცა ჩვენ მიგვაჩნია, რომ საგამოძიებო პროცესი უფრო უნდა გააქტიურდეს და ძალადობრივი ჯგუფების ორგანიზატორებმაც შესაბამისად აგონ პასუხი. ასევე აღნიშნავ ჩემს პოზიტიურ დამოკიდებულებას, რომ წელს თბილისი პრაიდის მიერ ორგანიზებულმა არაერთმა ღონისძებამ მშვიდობიანად ჩაიარა და უსაფრთხოებას პოლიცია სათანადოდ იცავდა. იმედი გვაქვს, ეს მომავალშიც შენარჩუნდება. დემოკრატიის კვლევების ინსტიტუტის მკვლევრების განცხადებით, ამ დაკვირვების მიზანი იყო აღმოეჩინათ, აქვს თუ არა ხელისუფლება საკმარისი ნება, რომ ექსტრემისტული ჯგუფების საქმიანობა აღკვეთოს. ავტორები ამბობენ, რომ არა. სამაგიეროდ, მათი თქმით, ხელისუფლებას აქვს ნება დააკავოს ან დაშალოს ისეთი აქტივობები და აქტივისტები, რომლებიც საქართველოში დემოკრატიასა და პროდასალურ კურსს იცავენ. ალეკო ქვედაძე, ევრონიუს ჯორჯია.